რამდენიმე არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიის მიერ პრეზიდენტობის ერთობლივი კანდიდატის შერჩევაზე საუბრობს ჯონდი ბაღათურია. ქართული დასის ლიდერის თქმით, უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება კონკრეტულ პარტიებთან ალიანსის შესაქმნელად. ინფორმაციას თავისუფალი საქართველოს ლიდერიც ადასტურებს, თუმცა კახაკუკავა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ პარტიების საერთო კანდიდატს მხოლოდ იმ შემთხვევაში წარადგენენ, თუ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი რესპუბლიკური პარტიის წევრი აღმოჩნდება. ეს არის ჩვენი ისტორიული წევლა ქართული ერის, რომ აზერბაიჯანის რესპუბლიკური პარტიიდან უნდა იყოს საქართველოს შემდეგი პრეზიდენტი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას მაშინ მხარს არ დაუჭერთ და ვიზრუნებთ იმაზე, რომ არის საპარლამენტო ოპოზიციამ ქართული საზოგადოების დიდი ნაწილის მხარდაჭერით წამოაყენოს კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებში. ჩვენ კონსულტაციების რეჟიმი გვაქვს ამ ეტაპზე ერთ პოლიტიკურ ძალასთან, ქართულ დასთან. შესაძლოა კვირის ბოლოს, მომავალი კვირისთვის მოხდეს ისე, რომ ამ მოლაპარაკებებში შესაძლოა ჩაერთოს კიდევ ერთი პარტია, თუკი შედგა ეს შეთანხმება და შეიქმნა არა საპრეზიდენტო საარჩევნო ბლოკი, არამედ თუკი შეიქმნა ერთიანი პოლიტიკური ერთობა, გნებავთ ალიანსის, გნებავთ რაღაცა კოალიციის სახით, ანუ პოლიტიკურ ძალთა ერთობა, ასეთ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი კანდიდატი იქნება საკმაოდ ძლიერი, კონკურენტუნარიანი.